ხიზაბავრის სკოლაში, ანუ საერთოდ ზოგადად სოფლის სკოლებში არიან ძალიან ცოტა მოსწავლეები და ამ სოფელშიც ამის გამო არ არის სხვადასხვა სპორტული წრეები, ფეხბურთის, ან რაგბის, ან კალათბურთის. ასევე თუ სკოლაში შევალთ, ანუ სკოლაშიც მოსაწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, საპირფარეშოები, სველი, წერტილები და მაგალითად ქიმიისა და ფიზიკის ანუ საკვლევი აპარატურა არა გვაქვს რა, ახალი. ძირითადად მოძველებული აპარატურა გვაქვს და ანუ ისე კარგად ვერ ვიყენებთ როგორც ქალაქის სკოლებში.